ანუ ვიშიც გამოზე ავენიც ყველაფერი აბსოლუტურად, მაგრამ აი the best დამტენებელი არის. ბევრი არ გვინდა ღამით დამტენიანობა, ზოგადად ბევრი დამტენიანების წასვლას შეიძლება აზრი არა აქვს. Lips, I guess.
Sephora same. Tagaya. Sход შორის კაილისაც შევაქებდი. Suni nachot. Tagai Suniak. Ხდებოდა მეც არის ის გოგა მილიარდელი. ეს მაგრამ რაღაც ძალიან უცნაური პერიოდი ჩსაი, ძალიან უცნაური. Да ну блашевши, მეგობრებო. The best არის რეალი. Уа. ჩამპიგტურია და რავის კიდე кайხანი მე ყოფა. აი ეს მაგ კიდე Уа. Shit. I highlighted it. Ara Fendi jobia. Hedaut rames. Saugets so tonaluri Dior backstage. მეგობრებო, საუკეთესო თხელი დაფერვით. აკი. Ну, а вот the running. Айс Илья მოჩქეთ უკახოთ ძალიან მომწონს ფლაში. ძლიერი დაფერვის ტონალურია. კატვანტის. და სხვათა შორის არ გადადის ტასაც მელზე. აჰა. მოკლედ მეგობრებო. ეს იყო ჩემი ლაივ ჩართვა დღეისათვის.